ზამთრის კურორტები ზუსტად ანალოგიურ დღეში ვართ ჩვენ შარშან მარტში რომ შევწყვეტეთ ფუნქციონირება იმიტომ რომ როგორც კი პირველი კოვიდ და დაავადებული ადამიანები ჩეხეთიდან დაფიქსირდნენ და იმის შემდეგ გუდაურის სეზონი დაიხურა იმის შემდეგ ჩვენ შევწყვეტეთ ფუნქციონირება სასტუმრომ შეწყვეტა ფუნქციონირება ზოგადად დაიხურა მთლიანად კურორტები სამთო-სათხილამურო მხოლოდ რამოდენიმე სასტუმრო მიიღო გადაწყვეტილება და ხან კოვიდ სასტუმროდ ჯერ საკარანტინო ზონებად დაიწყეს ფუნქციონირება გადარჩენის ერთადერთი საშუალება იყო და გამოიყენეს მაგრამ ნუ 100 სასტუმროდან დაახლოებით 5 შეეძლო ამისი გამოყენება ანუ 5%-ია ბაზრის ის ვინც ეს გამოიყენა და ახლა კოვიდ სასტუმროებად არიან გადაკეთებული ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ რაც შეგვეხება ჩვენ აბსოლუტურად მარტივია გავჩერდით გუდაური ლოფტი სკი რეზორტი არის სასტუმრო რომელსაც მე წარმოვადგენ ჩვენ მარტიდან გავჩერდით და მთელი ზაფხულის მანძილზე სასტუმრო მაქსიმალურად მოახდინა მობილიზება რესურსების კიდევ ახალი ბანკო ვალდებულებების და კრედიტების გავადიდეთ ცოტა სასტუმრო დავამატეთ რაღაც ნომრები და ნუ იმედი გქონდა რომ ზამთარს არავინ არ ელოდებოდა ესეთ ზამთარს ხო სკი არა უკვე ჩვენ სექტემბერ-ოქტომბრიდან გვიანი ზაფხულის ჯავშნებს ველოდებოდით ისე მიდიოდა ყველაფერი ნუ მივხვდით რომ გვიანი ზაფხულის ჯავშნები არ არის და ნუ ზამთრისკენ დავიწყეთ ყველაფრის გადატანა და ძალების ადამიანური რესურსების ფინანსების მობილიზება და ასე შემდეგ აი მინდა ვთქვა რომ დავეთანხმები შალბას რომ აბსოლუტურად მოულოდნელი იყო მინდა პირდაპირ გითხრათ რომ იყო მეხის დაცემასავით გუშინ 2 საათზე გამოცხადებული რეგულაცია რომ საერთოდ სამთო სათხილამურო კურორტები იკეტება იმიტომ რომ გუშინ წინ ჯერ კიდევ სასტუმროში ვიყავით არავინ არაფერი არ ვიცოდით და უბრალოდ კოვიდ რეგულაციების მიხედვით ვზომავდით ადგილებს სად უნდა სტიკერი დავსვათ სად უნდა ფარი გავაკეთოთ და ასე შემდეგ ან არაფერი მინისტრისგან გაიგეთ ისე როგორც თელმა საქართველოს ამის ახსნას პოულობთ თქვენ რატომ მოხდა ეს ასე მიუ ხედავთ კომუნიკაციისა რომელიც ქონდა ბიზნეს მთავრობასთან. ბიზნეს ქონდა მთავრობასთან კომუნიკაცია მოლებს და ალბათ მაგრამ აი შალბამაც თქვა რომ კომუნიკაცია ზოგადად აი ზამთრის კურორტების დახურვასთან დაკავშირებით ან ჩვენთვის ეკითხათ რამე ან ჩვენ მივაწოდებდით რაიმე ინფორმაციას დაწቀბული იქიდან რომ ეს ადამიანები რომლებიც ეკიპირებით არიან ვერანაირად ვერ იქნებიან გადამტანი დაავადების ეს ერთი მეორეც კადრში გადის გონდოლები ახლა და ღია სივრცეში, როდესაც არის 4 სკამი, როდესაც არის ეს ბოგირი, რომელიც აბსოლუტურად ღია სივრცეშია. 4 სკამი, სადაც შეიძლება პირველი და ბოლო სკამი გამოიყენო და შუაში ეს ცარიელი სივრცე დაწოვო, ისედაც გარეთ ხარ და ვერანაირად ვერ იქნები, თან ეკიპირებით ხარ, ვერ იქნები გადამდები. აქ მეტყვენ ალბათ რომ სულ ამ ამუნიციით არ მომწონს. არა, მაგრამ აი ცით არის, მეორე აბსურდში შევდივარ დაქედან. მესმის, მაგრამ მე ორი აბსოლუტურად ალბათ ამას გეტყვი, მაგრამ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენ არ იყავით მზად. ყველაზე რთული ალბათ ეს არის, იმიტომ რომ თქვენ იცოდით, რომ შეზღუდები მზადდებოდა, მაგრამ არ გწოდნიათ როგორც ჩანს, რომ ეს თქვენ შეიძლებოდა შეგხებო მომიტოს. არა, ეს წინ ვაკანსიები გედო მახსოვს. კი, ვაკანსიები მედო, იმიტომ რომ ნაწილი ადამიანებისა ვერ დაბრუნდა და უკვე სხვაგან დაიწყო მუშაობა და იცით რა არის, ანუ მეორე აბსურდში რაში შევდივარ, იცით, მესმის თქვა და არ ხსნით იმ გონდოლებს, მაგრამ სასტუმროები, ანუ რაღაცა მარტო ზამთრის კურორტებზე გახდება გადამდები, ანუ ზოგადად მთლიანად საქართველოში რატო არ იკეტება და თქვათ აი ბაკურიანის შემთხვევაში ხო კარგით თუ გონდოლები არ არის გუდაურში არ ამოვა არავინ და არ დაის არის რეალებს ჩემთან არ დარჩება ვიწრო სპეციალიზაციის კურორტია მაგრამ და სწორედ მოგვეძებნა და არ ვიცი გაქვს თუ არა ამაზე პასუხი აი ბატონმა გიორგიმ თქვა რომ ჩემი ბიზნესი დამთავრდაო შეიძლება მთავრობა ზოგიერთ ბიზნესზე ფიქრობს რომ კი ბატონო მიიღებენ ზარალს მაგრამ ორი თვის სამი თვის მერე რაღაცას აღადგენენ. აი მაინტერესებს თქვენი ბიზნესის შემთხვევაში რა ხდება? აგერ ჩემ გვერდით ადამიანი ზის, რომლის ბიზნესი დამთავრდა, როგორც ამბობს. თქვენთან დაკავშირებით რა ხდება? ჩვენთან დაკავშირებით რა ხდება? ჩვენი ბიზნეს ძალიან დიდი ხანი დაჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ ხო ტურიზმზე ვართ მიბმული, ჩვენ ხო გახსნილ ფენებზე ვართ, გახსნილ სივრცეზე ვართ მიბმული და ზოგადად იმ პოლიტიკაზე ვართ მიბმული, რასაც სახელმწიფო ახორციელებს, ხო? აქედან გამომდინარე, თუ მე 9 თვე უკვე არც ერთი ნულოვანი შემოსავლით მაქვს სასტუმრო თუ კიდე ამას ყველაზე აქტიური სეზონი ზამთრის დეკემბერი იანვარი თებერვალი როდესაც სასტუმროს შემოსავლების 70% უნდა შემოვიდეს ისევ ჩაკეტილი მაქვს ზაფხულში
მე უნდა ველოდო რამეს ისეც რომ იმდენი ტურისტი შემოვა რომ ის დაგროვილი საბანკო ვალდებულებების გადახდა შემეძლება ეს ერთი და ყველაზე უარესი კიდე ძალიან ცუდი სოციალური ფონი ჩვენ სასტუმროს დაქირავებული ყავდა და ჩვენთან მუშაობდა 62 ადამიანი. დაახლოებით ამდენ ადამიანს ცოტა ნაკლებს, იმიტომ რომ ნუ ვერ ვიცოდით რომ ესეთი აქტიური მუშაობა არ გვექნებოდა, უარი ვუთხარით მუშაობაზე, თანამშრომლობაზე, ვერ გავცემთ ხელფასებს და აი გოგას თქმის, თუ თქვენ ამბობდით უკაცრავად, აი თქვენ თქმის არ იყოს, ვუთხარით არაბერ დაგასაქმებ, იმიტომ რომ ეს სახელმწიფომ და